მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. მოგესალმებით სტუმრებო, მე მოგზანდით. დღეს ორ ძალიან საინტერესო კერძს მოვამზადებთ. ერთის მხრივ ყველასათვის ნაცნობი და ასე ცნობილი და მარტივი კერძები, უბრალოდ რაღაცნაირად მირთმევას და გაფორმებას შევეცდებით, რომ იყოს ცოტა განსხვავებული. პირველი, რასაც მოვამზადებთ, იქნება სუშის ტორტი. რადგანაც სუში ყველას ძალიან უყვარს და მისი მომზადება ცოტა ბევრ დროს გვართმევს და შემდეგ მართლა ისე სწრაფად იჭმევა, რომ ჯობს რომ სწრაფად და მარტივად მოვამზადოთ და ამისთვის გამოვიყენებთ ესეთ ფორმას, თუმცა ფორმა არც არის აუცილებელი, შეგვიძლია ნებისმიერ ჯამში პარკში პარკი ჩავაფინოთ და პირიქით ავაწყოთ და შემდეგ განვაპირკვაოთ. კი ბატონო, უბრალოდ ამ შემთხვევაში ჩვენ ფორმას გამოვიყენებთ და ფენაფენა თქვენთან ერთად ავაწყობთ. ამ ყველაფრისთვის დაგჭირდება ნორის ფირფიტები, კიტრი, ავოკადო, კრემყველი და რა თქმა უნდა შებოლილი ორაგული. ოჰ, გადასარე. და მქონ. და გადახვევა არაფერს არ დაგჭირდება. არა, გადახვევა არაფერს არ დაგჭირდება, ძალიან მარტივია, რაც არასდროს არ გამომდის. აა და ხო, მართლა და თან მერე ანუ მთელი ამბავია მოკლედ და დაწაფება უნდა ხელის და ამისთვის ბევრი უნდა მოამზადო რო საბოლოო ჯამში ვისწავლოთ. მთავარი ინგრედიენტი კი ჩვენი ორივე კერძისა იქნება ბრინჯი, რომელიც აი ჩემთვის უსაყვარლესი რამ ბურღულეულია სამზარეულოში და შემიძლია რომ მივირთვა ისედაც ცარიელი. კი ბატონო. უყველაფროთ. და ერთი ბრინჯი გვაქვს ესეთი სახეობის, არბორიო, რომელიც არის სასურველი სუშის გამოსაყენებლად, რადგანაც არის უფრო მეტი სახამებელი აქვს და უფრო წებოვანი სტრუქტურა აქვს. მეორე ბრინჯი, რომლითაც მოვამზადებთ ძალიან მარტივ და ძალიან გემრიელ ტკბილ ფლავს, უბრალოდ მასში გამოვიყენებთ ძალიან გემრიელ ჩირეულს, მაგრამ შემდეგ გადავიტანთ ანანასში და ამას უკვე შემდეგ ჩართვაში თავიდან ბოლომდე მაყურებელთან ერთად მოვამზადებ და ანანასის გულს, რა თქმა უნდა, გამოვიყენებთ ჩვენს ფლავში და ამ შემთხვევაში ესეთი მოგრძო ბრინჯი გამოვიყენეთ, რომელიც იდეალურად უკვე წინასწარ მოვხარშე, აი ამ წუთას, რადგანაც ცოტა დავაჩქაროთ პროცესი. და რაც შეეხება ბრინჯს, რა თქმა უნდა, მის მომზადებას ბევრი არაფერი არ სჭირდება, უბრალოდ კარგად უნდა გავრეცხოთ იქამდე, სანამ წყალი არ გახდება გამჭვირვალე და შემდეგ ერთ ჭიქაზე ორ ჭიქამდე მდუღარე წყალი დავასხათ, მარილი მოვაყაროთ და ვადუღოთ იქამდე, სანამ ბუშტუკები გაჩნდება და აი როდესაც უკვე ნასვრეტები გაჩნდება, მაშინ დავუწევთ კიდევ უფრო ცეცხლს და დავახურავთ თავზე და ვაცლით, რომ ამოშრეს. ამდენი წუთი უნდა დავაცადოთ? წუთებით მიჭირს, რომ თქვა, აი არ ვიცი, რაღაცნაირად ისე ვაკეთებ ხოლმე, თუმცა ნახეთ 13-15 წუთი უწერია კონკრეტულად ამ ბრინჯს და ეს არის, როგორც ცითით, გუდვილი ყოველთვის გვანებივრებს ექსკლუზიური და მრავალფეროვანი პროდუქტებით და ბრენდებით და მათ შორის არის ერთ-ერთი იტალიური განსაკუთრებით ძალიან კარგი და ხარისხიანი ბრენდი კოპი, რომელსაც ბევრი და ფართო არჩევანი აქვს პროდუქტებისა და ერთ-ერთი არის სწორედ იტალიური ბრინჯი, რომელიც ასევე არის დიდი რაოდენობით და მრავალფეროვანი არჩევანით და ამ შემთხვევაში ამ ბრინჯს აი უკან შეფოთვაზეც ჩანს თუ რამდენაირი ბრინჯი არის სახეობის. კი ბატონო, და ამ შემთხვევაში აწერია დროც, რომელიც უნდა დავიცვათ, თუმცა თვალითაც ეს ძალიან კარგად და მარტივად ჩანს. ამ შემთხვევაში ჩვენ გამოვიყენეთ აი ეს ბრინჯი, არბორიო, და მეორე ბრინჯი გამოვიყენეთ ცოტა ორთქლში გატარებული, რასაც ქვია, და არის მოგრძო. იდეალური არის ჩვენი ორივე კერძისთვის. მოდით ახლა, სანამ დრო გვაქვს, უცებ დავიწყებ და გაჩვენებთ, აი რატო ვიყენებთ არბორიოს, იმიტომ რომ არის ესეთი წებოვანა ბრინჯი და მისგან მზადდება ასევე რიზოტო, რომელსაც ასევე სჭირდება ეს ცოტა წებოვანი სტრუქტურა. კი ბატონო. მოხარშვისას. და აქ ამ ბრინჯს ახლა მარილი ცოტა ისედაც აქვს, შემდეგ სოიო სოუს მოვასხამთ და ამიტომ ბევრ მარილს არ ვიყენებთ, დავასხამთ ორ სუფრისკოს ბრინჯის ძმარს. კი ბატონო. და დავამატებთ ნორის ფირფიტას, რომელიც დავჭერით უბრალოდ.
ამოვურევთ ესელი? კი, ამოვურევთ. რა საინტერესო ტექნიკაა? და ეს იქნება ჩვენი ერთ-ერთი ფენის ერთ-ერთი ხო, კი ბატონო, და რომელსაც ორჯერ გადავუსმევთ. უკვე ნახეთ როგორი არომატი აქვს. უკვე სუშის არომატი აქვს. და ვიწყებთ აწყობას. აქ გვაქვს ესეთი ფორმა, რომელშიც მოვათავსებთ ბრინჯს და კარგად გადავანაწილებთ. არ არის ფორმაში. ფორმას შემდეგ ავწევთ და ეს დაგვრჩება და სასურველია, რომ ამასთან ერთად უბრალოდ გაცივდეს, რათა შეინარჩუნოს ეს ფორმა. კი ბატონო. შემდეგი ფენა. ალბათ დავტკეპნით, რომ ის ბაზად გამოდგეს. კი ბატონო, მაგრამ აი ძალიანაც არ ვტკეპნი, რადგანაც კრემყველი უნდა გადავუსვათ და რომ შეიწოვოს და ცალ-ცალკე არ დარჩეს. კი ბატონო. ამიტომ ასე გავაკეთებთ. შემდეგ დავამატებთ კრემყველს. აი კრემყველს უფრო დავტკეპნით ამ შემთხვევაში. ლიკა ისინი ფანტაზიის ნაკოფია თუ გვინახავს? იცი არ მინახავს სხვადასხვანაირად ამზადებენ, სიმართლე რომ გითხრათ, ამზადებენ უბრალოდ პარკში ახვევენ და ესე უჭერენ. ასეთაც ამზადებენ, ასევე ჯამში პირდაპირ აწყობენ, ან პირდაპირ შეგვიძლია ეს ყველაფერი ერთმანეთს. არამედ ვისაც უყვარს სუში, მართლა ძალიან რთულია რა იმის სახში გაკეთება და ფორმის მიცემა და ესე უფრო მარტივია. ძალიან მგონია რომ ესე უფრო ისეთი ყუათიანი იქნება. კი და სხვაც რომ მიირთმევს შენ შრომა მთელი დღის არ დაგენანება. კი ბატონო. ახლა უნდა გადავუსვათ კრემყველი. შემდეგ ფენა წავა ავოკადოსა და კიტრის. შემდეგ ისევ წავა ეს ჩვენი ბრინჯის მასა, რომელიც არის ნორისთან ერთად. შემდეგ წავა ასე დაჭრილი ასევე ორაგული. და ბოლოს ბრინჯს უკვე დავამატებთ და შავ სეზამს მოვაყრით. სეზამის მარცვალს, რომელიც აქვე გვაქვს მომარაგებული. ეს არის და ეს. ახლა ორი წამით რო გჭირდება. და თან ძალიან კარგი ჩირეული გვაქვს დღეს, რომელსაც ასევე გამოვიყენებთ და შემდეგ ჩართვაში გაჩვენებთ, როგორ დავამუშავებთ ჩირეულს იმისთვის, რომ ჩვენს ბრინჯში კიდე უფრო კარგად გაიხსნას არომატები. ამიტომ აუცილებლად უნდა გვიყუროთ და შემდეგ ჩართვაში ასევე გაჩვენებთ, როგორ გამოიყურება ჩვენი ძალიან ბევრია. ჩირეული, ხო, და რომელი სახეობა გიყვართ თქვენ ყველაზე მეტად? ჩირეული ძალიან მიყვარს, ამიტომ კონკრეტულად ესე გამიჭირდება, რომ რომელი მე გამოყო გინდა, შავი ქლიავი დავიწყებ, ჩემს უნივერსალურია რა, ძალიან მიყვარს, ძალიან საჭირო და სასარგებლოა. ასევე გარგარი, ალუბლის ჩირი. არ მიჭამია ბავშვობაში კი რაღაცა კერკს ეძახდნენ და სოფელში მიჭამია და გავუკეთებიათ. ნესვის ჩირს დავაგემოვნებს. ამ არჩევანი ძალიან დიდი, ამიტომ ვერ გპირდებით, რომ არ ვისმოსნავებ დღეს. პირობას ვერ გაძლევთ. და თან ანუ ნამცხრებზე უფრო მეტად აი ეს ბრინჯში და კერძებში მიყვარს ჩირის გამოყენება, სალათებში ძალიან კარგია ზემოდან მოყრილი და ასე შემდეგ და დროებით მე დაგიბრუნდებით. კარგი, ლიკ, მაშინ ჩვენ დაუბრუნდებით ჩვენს ადგილსამყოფელს, გადავინაცვლოთ იქით. ძალიან ამჯერად. ხო, აბა. პირველ ჩართვაში ამბები დაგიტრიალებია უკვე. კი ბატონო, პირველ ჩართვაში დავიწყეთ, რა თქმა უნდა, ჩვენი ტორტის მომზადება, სუშის ტორტის, რომელიც უკვე ავაწყვეთ და აქ არის ბრინჯისა და ნორის ფენა, შემდეგ არის კრემყველი, შემდეგ არის ავოკადო და კიტრი, მე კიდევ ერთი ფენა ბრინჯისა და ნორის და ბოლოს არის ორაგული წითელი. დედა. ზემოდან აქვს, რა თქმა უნდა, სეზამის მარცვალი, მოყრილი და შეგვიძლია რომ უბრალოდ ჩავიჭყიტოთ და მე ისევ დავახურავ, რომ გადაცემის ბოლომდე კიდე ცოტა ხანი შევაციოთ და ფორმა დაუტოვოს და ასეთი ძალიან მარტივად მომზადებული სუში, რომელზეც ერთადერთი არის სუში, რომლის მომზადება სულ მენანება, იმიტომ რომ იჭმევა რაღაცა ორ წამში და მთელი დღე სჭირდება და მეორე არის ტარტალეტკები, ესეთი დესერტი, რომელსაც მართლა დღენახევარი აკეთებ და შემდეგ წამში, ამიტომ ჯობია რომ ტარტზე გადავცვალოთ და სუში კიდე ტორტზე. კი ბატონო. Ну, მე ჩემი ეს არის საერთოდ რომ მარტივად უნდა ვიფუსფუსოთ სამზარეულოში. რაც შეეხება მეორე კერც, ვამზადებთ დღეს ტკბილ ფლავს. იცით რომ ჩვენი ძირითადი ინგრედიენტი სამზარეულოში არის დღეს ბრინჯი და ვიყენებთ იტალიური ბრენდი კოპის ბრინჯს და ცხადია ტკბილი ფლავისთვის მნიშვნელოვანი ინგრედიენტია ასევე ჩირები, რომელიც აუცილებლად ხარისხიანი უნდა იყოს და სწორედ ასეთ ჩირებს გვთავაზობს გუდვილის ბრენდი რა კარგია.
გუძულში ხილბოსტნეულის მრავალფეროვანი არჩევანია და რაც მთავარია ყოველდღიურად ახალი და თანაც ლაბორატორიულად შემოწმებულია და ლაბორატორია იცით, რომ გუძულს თავისი აქვს და შესაბამისად თავისივე ლაბორატორიაში გადის ეს ყველაფერი შემოწმებას და დღეს გადავწყვიტეთ, რომ ცოტა ეგზოტიკური გავაკეთოთ ეს ჩვენი ტკბილი ბრინჯი, რომელშიც გამოვიყენებთ აუცილებლად ანანას და მოვწალავთ ცოტა ოდენ კარაქში და შაქარში. ჩირეულიდან გამოვიყენებთ მარწყვის ჩირს, რომელიც არის ჩემი საყვარელი ჩირი და ჩირს აუცილებლად რა კარგია. ხო, რა კარგია, ნახეთ, თან შეფუთვაც აქვს ძალიან კარგი და რა თქმა უნდა, ასეთ შეფუთვაში უსაფრთხოა, რადგანაც გარედან არაფერი არ ხვდება და ღია სივრცეში არ ვიძენთ, თუმცა აუცილებლად ვალბობ სასურველია ცხელწყალში იმისთვის, რომ დაიტენოს და დაინამოს წყლით, უფრო გაჯანსაღდეს, შეიფსოს, ხო, აი რაღაცნაირი ესეთი გახდეს რა, პირველადი თითქმის სახე მიიღოს. კი ბატონო. სიცხრეში უნდა შევიდეს. ასევე ვიყენებთ ალუბლის ჩირს და ვიყენებთ ქიშმიშს, რა თქმა უნდა. ეს ყველაფერი ძალიან ცოტა ხანი კარაქში უნდა მოვწალოთ. ქიშმიშიც, რა თქმა უნდა, გავრეცხეთ და ჩავალბეთ ცოტა ხანი წყალში. თანაც ისეთი ჩაის საღი ამბავი მაგისტრის მოვამზადეთ. მე უკვე ნახევარი ჩემი დაცლილი აქედან ძალიან მიყვარს. ასეთ კერძს, როდესაც ამზადებ, აი ასეთი პროდუქტებით რთულია შეინარჩუნო ყველაფერი ბოლომდე. თან მითხმეტეს, როდესაც სამზარეულოში ჩვენ ხო არა, ზედმეტობა უნდა კონდეს, რა ხა პროცესია და მეგობრებთან ერთად, ოჯახის წევრებთან ერთად, რო სამზადებ, თან ცმაცუნი ძალიან გვიყვარს ყველას. ხო, თან ჩირეული ძალიან ჯონსალია და მეთანხმები. კი, ნამდვილად. თან აქვე ვამატებთ ვანილს, რომ ვანილი კარგად გაიხსნას ტაფაშივე და ესე გაჯერდეს არომატებით. ზედმეტ ჩაქარს მე არ ვიყენებ. რა თქმა უნდა, შეგიძლია თუ თაფლი დაამატოთ და ასე შემდეგ, მაგრამ ძალიან ტკბილი ისედაც არ იქნება ჩვენი ეს ფლავი, რადგანაც ხო, არ იქნება რა, არ გვინდა ბევრი შაქარი, არ გვინდა. არა, არა, ხო, იმიტომ ეს ისედაც არის გლუკოზა და კი, ისედაც არის. აქ გვაქვს დაჭრილი ქლიავი და მარწყვი. და მარწყვი ისეთი გემრიელია, რომ მეხედავთ ალბათ, რომ ვერ ჩერდები. ვაიმე, მარცვლა ვერ და მეც ვერ გავჩერდი და კარგია, რომ წაიღეთ თორე. დღეს უკვე მართლა ზედმეტი მომივიდა. შემდეგ აქვე ცოტა დიდ ტაფაში გადავიტანთ და მოვწალავთ ოდნავ ბრინჯთან ერთად, რომელიც მოვხარშეთ წინასწარ და ასეთი ფანტია ბრინჯი მივიღეთ. ჯერ ეს ერთი, იმიტომ რომ ბრინჯი არის ძალიან კარგი ხარისხის, მეორე ეს ერთი, იმიტომ რომ კარგად გავრეცხეთ და ვეცადეთ, რომ ესეთი გამჭირვალე წყალი მიგვეღო. და მესამე დავიცავით უბრალოდ პროპორციები წყლის. ერთ ჭიქა ბრინჯზე დაახლოებით ჭიქა ნახევარ, ორ ჭიქამდე დუღარე წყალს ვამატებთ, შემდეგ ვადუღებთ და როდესაც აი უკვე სიმშრალისკენ დაიწყებს ბუშტუკების გამოშვებას ქვაბში, მაშინ ვაფარებთ თავზე, დავუწევთ ცეცხლს და ტოვებთ ისე, სანამ წყალი არ ამოშრება. ამას ყველაფერს ერთად რომ მოვწალავთ, მერე გადავიტანთ ძალიან ლამაზად ჩვენს ანანას. ერთის მხრივ ძალიან ჩვეულებრივი და ყველასათვის ნაცნობი კერძის რაღაცა ცოტა სხვანაირი სხვა ვერსია რა, სხვა ვერსია, სხვა ვარიაცია და თან ანანასზე როგორც ვისაუბრეთ აღმოჩნდა, რომ არის ძალიან სასარგებლოა. კი, და აქედან ესე იგი გავფრინდეთ სადმე დღეს, რომ ანანას მივირთვეთ, სადმე მივემგზავრებით. შესაბამისად, ნახეთ, და ვინც მაღალ მაღალ სართულზე ცხოვრობს, იმისთვისაც კარგი. ხო, არა. ეკის მიწვევა. სადაბაზოში უნდა მივიქროთ. კი, ისედაც გემრიელი არ ბილობი და წვენიც ძალიან მიყვარს მეც ანანასი. ძალიან. კი ბატონო. აბა, ახლა შეკითხებისთვის ვარ მზად, თუ რამე არის ისეთი, რაც გაინტერესებთ. შენ შეკითხვისთვის ხარ მზად და ჩვენ დასრულებისთვის ლიკრო. აი, ძალიან მალე. სიტყვაც ეს არის, როდის დავაგემოვნეთ. ძალიან მალე, მესამე ჩართვაში დავაგემოვნეთ, მანამდე შეგვიძლია რომ წვენიც შევარჩიოთ, რომელსაც მივატანთ. და კარგი დასრულებისთვის მაშინ ჩვენ სარეკლამო დროს გამოვიყოლებთ, გამოვიყენებთ. ბატონო, ცოტა ხანი შევისვენებ და ბუნებრივია ძალიან მალე დაგიბრუნდებით დარჩი ჩვენთან. როგორც იცით, დღეს მოვამზადეთ ორი კერძი, ორივე ბრინჯის ბაზაზეა მომზადებული. ბრინჯს ვიყენებთ, რა თქმა უნდა, იტალიური ბრინჯი კოპის ბრინჯს, რომელსაც ძალიან დიდი არჩევანი აქვს სხვადასხვა ბრინჯის სახეობების და იცით, რომ ეს ბრინჯი ექსკლუზიურად არის წარმოდგენილი გუდვილში.
აი ეს ბრინჯი, რომელიც არის ძალიან კარგი სუშისთვის თუ რიზოტოსთვის, გამოვიყენეთ და მოვამზადეთ სუშის ტორტი. აქ გვაქვს ფენები, არის ბრინჯი ნორისთან ერთად გადარეული, შემდეგ უსვია გადარეული. შემდეგ უსვია კრემყველი, შემდეგ მოდის კიტრისა და ავოკადოს ფენა, შემდეგ ისევ ბრინჯი, ისევ კრემყველი და ასე გავაგრძელეთ იქამდე, სანამ ზემოდან არ მოვათავსეთ ორაგული. ნახევარ გადაცემაზე მეტია. ორაგული. არა, პერიოდულად ხო მალავდი. და მოვაყარეთ ზემოდან უკვე თევზზე ოდნავ კიდე წავუსვით კრემყველი და მოვაყარეთ შავი სეზამის მარცვალი და აგვაქვს სოიოს სოუსი, როდესაც გადმოვიღებთ ამას, მოვასხამს და ძალიან მარტივად მომზადებული სუში გვექნება. მეორე კერძი, რომელშიც გამოვიყენეთ ცოტა უფრო მოგრძო ბრინჯი და ზუსტად ერთნაირად მოვხარშეთ, ჩვეულებრივად გავრეცხეთ, დავამატეთ ერთ ჭიქა ბრინჯს, სადღაც ორი ჭიქა ცხელი წყალი და როდესაც მოიხარშე, პარალელურად დავიწყეთ ანანასის მოწალვა ცოტა კარაქში, ოდნავ დავამატეთ შაქარი. ასევე გამოვიყენეთ რაკარგიას ბრენდის ჩირეული და ამ შემთხვევაში გამოვიყენეთ მარწყვი, ალუბალი, ორნაირი ქიშმიში და ჩირი, თუმცა რა თქმა უნდა, უბრალოდ ეხლა რადგანაც ანანასას ვიყენებთ, აღარ დავამატეთ მანგო, თუმცა ესეთი ეგზოტიკური გემოები, რომელიც დღეს ჩვენ გვინდა, შეგვიძლია რომ მანგოც გამოვიყენოთ და შეგახსენებთ, რომ გუდულში რა თქმა უნდა ყველანაირი ქართული პროდუქტი, ხილი თუ ბოსტნეული ლაბორატორიულად მოწმდება გუდვილის ლაბორატორიაში. რაც განსაკუთრებულად კიდევ უფრო მეტ სანდოობას ჩვენს თანამშრომლებს. ნამდვილად. ეს ყველაფერი, ჩვენი ჩირეული ანანასთან ერთად, შემდეგ დავამატეთ ცოტა ვანილი და ასევე მოვწალეთ ოდნავ კარაქში და უბრალოდ გავაერთიანებთ ბრინჯთან ერთად. როგორც ისეთ ჩვენ ადრეც მოგვიმზადებია ბრინჯის ფლავი და ვამატებთ ხოლმე ცედრას, ლიმონის ცედრას, რომელიც საოცარ არომატს და რაღაც გემოებს აბალანსებს კი არა და უფრო ამოყავს, ვიტყოდი. თუმცა ამ შემთხვევაში აღარ გამოვიყენეთ, იმიტომ რომ ანანასთან ერთად არ ფიქრობ, რომ სასურველი იქნებოდა და ასე ეგზოტიკურად, რომ უკიდე უფრო ეგზოტიკურად გამოიყურებოდეს ჩვენი კერძი, გადავიტანთ ამ ყველაფერს უკვე ანანასში, რომლის ინტენსიური გემო ხო ანანასის უფრო ექნება ამას, ხო? თანაბრად იქნება ყველაფრის გემო. ჩირეულიც კი. და ბრინჯიც, რა თქმა უნდა, ვანილიც, ანუ თანაბრად იქნება, უბრალოდ იმისთვის, რომ აი ყველასათვის ეს ნაცნობი, ეს ბრინჯის ფლავი ცოტა უფრო სხვანაირად მივირთვათ, გადავწყვიტეთ, რომ გადავიტანოთ ანანასი და იცას ფიქრობ, დარიჩინი არ მოხდებოდა? იცი რა, ცოტა აი ამ ყველაფერთან ერთად დარიჩინს მაინც თავის გემოზე მიყავს და ხო, ინტენსიურია. ნამდვილად. და მე ვთქვი, რომ სადაც შესაძლებელია ყველგან გამოვიყენო. კი, შანსი არ გაუშვა ხელი. კი. მესმის და ძალიან სასარგებლო, ასევე შეგიძლიათ ყავაში და ასე შემდეგ. და აქვე მინდა ვახსენო, რომ ამ პრინციპით შეგვიძლია ნებისმიერი ფლავი მოვამზადოთ და გადავიტანოთ ანანასში, იმიტომ რომ ანანასი ძალიან უხდება ქათამსაც, ხორცსაც და თევზსაც. არა, მე ვიზუალურად ისეთია რა, თავს რომ მოიწონებ. და თან ანუ გულს ისედაც გამოიყენებ ცოტას, ასე მიისმენ მომზადების პროცესში, ცოტას იქ დაამატებ და რატომაც არ გამოვიყენოთ მისი ეს ვიზუალი და ფორმა. ლაშა, რამე სითხეს ხوار შეგვირჩევდი ახლა შენ? აი ამ ანანასი არის დღევანდელი დღის თემა. ეს ერთ-ერთი მთავარი მოკმედი. მირი, მე მაგალითად ანანასი იქნება ინტენსიური გემოებში, უარსთანდოდ არ ვთქვი, მაგრამ მოყარული ვარ, ძალიან მიყვარს და ამიტომ შემიძლია რომ ანანასის წვენიც შემოგთავაზოთ. ხო, ანანასთან ბანანის კომბინაცია ერთ-ერთი გამორჩეულია, მაგრამ ანანასის წვენი შემიძლია შემოგთავაზოთ, თან კოპის წვენები ჩვენ არაერთხელ დაგვიგემოვნებია, ვიცით რომ შაქარს არ შეიცავს, არის ნატურალური და ანანასთან ერთად კიდევ უფრო გემრიელი გახდება ჩვენი თავარი კერძი. ხო, ეს ხა რაც უნდა გამაგონო მათ. ეს კაპუნი ძალიან კარგია. ეს ის ხმა, რომელიც კი, მანამდე კიდევ მოვუყვები მაყურებელს, რომ ჩირეულის მოსამზადებლად აუცილებლად მიუხედავად იმისა, რომ ძალიან კარგად არის შეფუთული და დაცულია ყოველგვარი გარემოს დაბინძურებისგან, ტვერისგან და ასე შემდეგ,
მაინც ძალიან კარგია და სწორია, როდესაც მას გავავლებთ წყალს და შემდეგ ჩავალბობთ ცოტახანი სასურველია ცხელწყალშიც კი, იმიტომ რომ უფრო ფუვდება და უფრო აღზნე პირველად სახეს იღებს და სიცინცხლეს აძლევს. ხო, სიცინცხლეს აძლევს და შესაბამისად შემდეგ უკვე კერცში აი ესე პრიალებს და გამოიყურება იდეალურად. როგორ ძალიან მადი საღძრელია. კი, ნახეთ როგორი ფერებია. უფა გადმოვიდო. ხო, დესერტიც გვაქვს. ძირითადი კერძის და არ ვიცი თქვენ მარიამ შენი ფავორიტი ალბათ კბილი იქნება, ხო? რა თქმა უნდა. ისე სურნელიც წამოვიდა თან მე უკვე მარწყვით გავსინჯო და არის არაჩვეულებრივი. მარწყვის ჩილი. ძალიან არომატული და ესეთი კარგი ინტენსიური გემო აქვს. ამიტომ ვამბობ რომ ჩემი საყვარელი ჩირი არის მარწყვის ჩირი. აი მართლა 1-2 წელს რომ მიირთმევ ჩათვალე რომ დღის ყובה მიღებული გაქვს. კი ბატონო, ასე ანამდვილად. ანანასის ჯან საქთვისებებზე ჩვენ დღეს ბევრი ვისაუბრეთ და კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნოთ რომ ძალიან ჯანსაღია ეს ყველაფერი, რასაც ახლა ჩვენი მაყურებელი ცხედა ჩვენ სამზარეულოში. ზოგადად, როდესაც კარგ პროდუქტს შევარჩევთ და მას მალევე სახში მოვამზადებთ, ყველაფერი ჯანსაღია, იმიტომ რომ არ ვიყენებთ არანაირ დანამატებს იმის თვის. ჭახაჭუხის თუ მარია მოკიდე ხელი. დიდი მადლობა. გუერთი. დღევანდელი დილისთვის დიდი მადლობა ჩვენს მაყურებელს. და კარგად ვიყენებთ. ჯანმრთელობას გისურვებთ და წარმატებულ დღეს. ხვალამ